maledetta mirata da tutti quelli che stanno cercando proprio. Dobbiamo sapere dove sei andato. Და რაც მთავარია, ყველა ის მნიშვნელოვანი რჩევა გავითვალისწინოთ, რომელიც ესე აუცილებელია სამზარეულოში ყოფნისას. ჩვენი შეფები სამწუხარო ჩვენ დრამატურგის თანახმად ვერ მოვლენ კერძებთან და ინგრედიენტებთან და მათ ახლა შეგირდები ჭირდებათ, რომლებიც შეერკინებიან ერთმანეთს და მე ახლა დიდი სიამაყით მინდა ვუხმოთ ჩვენ სტუდიაში არაჩვეულებრივ გოგონებს, რომლებიცაც თქვენ კარგად იცნობთ და რომლებიც ძალიან კარგი ადამიანებიც არიან და დარწმუნებული ვარ კარგი კულინარებიც. ბაბი კირკიტაძე შემოგვიერთდება ახლა ჩვენ სამზარეულოში. ბაბი. და ნინი გოგიჩაიშვილი. ამას ესე უნდა დახტო. ნინი, მისაკაცობა. იცი რა, ყველას ყველაფერს და რაც თავარია კერძი, იმიტომ რომ ძალიან მიხარია რომ მაქვს შესაძლებლობა რომ ახალი კერძი ვისწავლო და რაღაც ახალი უნარჩვევები შემოტო ჩემს სახლში. ეს ამეცადინეთ სანამ მოვიდოდოთ. ძალიან მიჭირს გადაბადა ამეცადინეს. ოპერატორი ომარი მარტო შენ გაკვირდება ერთ წელს. ომარი კამერა გაძიე. დავიწყეთ. აბა რომელი საით დადგენთ? მე აქეთ მოხდი, აქეთ. გამარჯობა. როგორ ხარ? გადასარეთ, ხარ? ფიქვს უკვე იცით. და განსაკუთრებით ძალიან ლამაზ გოგონასთან ერთად მოხდი და ძალიან მიხარია სხვათაშორის გოგოების გუნდი, აბა ნახოთ როგორ გა. არა, მე ვფიქრობ რომ როდესაც ორივეს ქესი არის ის გუნდი მოიგებს და ვაბალანსებ ჩვენ ერთმანეთს. საბოლოოში ვისი გამარჯვებს? მე. შენ. ჩემი. მოწოდებული ხარ უკვე. აბარა, მე წასაგებად არსად არ მიდივარ, სამწუხაროდ თქვენ და გოგონებო. მოკლედ, ბაბი, სუპერი გოდი. დაგვაქცია, მაგრამ არა. ჩაფიქრებული იყო. ესე მე არ მინერვიულია? მართლა? კონტ, მართლა ძალიან ნერვიულო, არ ვიცი. რატო სახლში არაკეთებ? მე თუ ამ ხარ. არა, სახლში რომ აკეთებ, იქ ბევრი ადამიანი არ მიყურებს. თან პარიზელი შეფი, თან ამხელა აუდიტორია, თან თქვენ ბატონო ნიკოლოზ, აი კიდე кай გაგახსენდი ბონუსი. ჩემო სიყვარო. შენ ნერვიულობ ნინი? იცი რა არის, არ ნერვიულობ, იმიტომ რომ გარკვეულწილად მე მაქვს გამოცდილება საჭმლის მომზადებაში. ერთი არის რომ შენი ოჯახის წევრები სინჯავენ და რაც არ უნდა გააკეთო უხარიათ და მოეწონებათ, მაგრამ ახლა ნახოთ როგორ გავართვა თავზე. ძალიან მიხარია რომ შეფი დამეხმარება, მიხარია რომ მის ცოდნას გამიზიარებს და მზადური ვიყო მისი შეგირდი მოусმინო და ნახოთ რა გამოვა. ესე როგორ ერთი სული მაქვს. რეპი გამოვიდოდა რა кай მონო. ეგ ხო იცი, ხუნობა რო იყო ჩემზე და ემინემზე. ემინემს ჰქონდა ჩელენჯი ვინ გარეპავდა ყველაზე ჩქარა და მე ხო გურული ვარ. კი ბატონო, კი ბატონო და მეც ხო გურული ვარ. და ჩქარა ვლაპარაკობ და ხანდახან გონიათ ხოლმე რომ ქართულად საერთოდ არ ვლაპარაკობ, იმდენად ჩქარა ვლაპარაკობ. გარეპო არიყო ჩემი თლიანი მონაკე ახლობეთი. ეს დამეცი რანაირად გავიყო, არ ვიცი. ჩვენ ერთ სამზარეულოში უნდა გავაკეთოთ სუპი. სული მოითქვი და გადაყლაპე ყლუპი. სული მოითქვი და გადაყლაპე. ისე სულს მოვითქვამდა, ბანანი შეიძლება. ბანანი. აგროჰაბის. რატო პორტოხალი? არა, ბანანი. ჯერ არა, რო წახვალ ინგრედიენტების წახვალ. ი გამოვაყოლოს საჭმელად კა. და ალილოზე ეცე, ესე არ არის შუბა. ხო, რა ვიცი, ვიფიქრე რომ ალილოზე შეიძლებაოდა. ძირფასო სტუმრებო, აი აქ ნახავთ თავარ ინგრედიენტს. აჰა. რატო დევს მან და რატო არ დევს აქ? ჩვენი გადაცემის დრამატურგია ესეთია, ვინც უფრო გულახდილია თეფში სახტის პრივილეგიასაც მას მივაკუთვნებ ხოლმე. ბაბი, მოდი შენ. გულახდილი პირდაპირი გაგები. მე არ ვიცი, მეტაფორა და ქვეტექსტი მე ვუწყალობ. აბა მოკიდე ორივე ხელი. მოდი. აბა. და ამ უნდა დაცვლის სამამდე. აბა. 1, 2 და 3. და რა? აა, შვენიერი, გადასარები სოფია. ბრავო.
ნახეთ აგროჰაბს რა კარგი შოკო მოუწოდებია, ნამდვილად გემრიელი და ჯანსაღი, რაც ძვირფასია და მნიშვნელოვანი. ალბათ უმიხდებით რა სოკოებია. ეს არის ხის, ეს არის ქამა. ხის სოკოს მეორენაირად რაქვია? ხის სოკოს რა ქვია? მანჭყვალა. მანჭყვალა. ვიცოდით ეს ნამდვილად. კი ბატონო, უნდა გითხრათ აგროჰაბის შესახებ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, აგროპროდუქტების პირველი ჰიპერმარკეტი გახლავთ საქართველოში, პირველი ევროპული სტანდარტის მარკეტი, რომელიც მომხმარებელს თავაზობს ნატურალურ ქართულ ჯანსაღ პროდუქტს. აგროჰაბს 100%-იანი ნატურალური ქართული ნედლეულისგან დამზადებული პროდუქტები აქვს, რომელთა ხარისხი ყოველ ეტაპზე მკაცრად მოწმდება პროდუქტის ხარისხი ყოველდღიურად გადის შემოწმების სამი სახის ლაბორატორიას. ესე იგი, გავაკეთოთ სოკო კეთზე, ოდნავ სხვანაირი ინტერპრეტაციით ცოტა. ნიური, ტარხუნა, ტარხუნა, ოხრახუში, ტარხუნა და სოკო კარგად უხდება ერთმანეთს და რადგანაც ახლა სოკო კეთზე ყველიც დავამატოთ, გავაკეთოთ. მიყვარს, მიყვარს მე. ხო, ოღონდ სოუსი გავაკეთოთ, მოვასხათ და ერთად ყველის. ჩვენ გავაკეთებთ სოკოს წვნიანს, ხახვით, ნიურით, ზეითუნის ზეთით და გარნირად გვექნება. პურს გავხუხავთ. როზმარინში, ნიორში, იქ გავხუხავთ. გრილის ტაფაზე და დაბლა გვაქვს და ავიღებთ, ხო? აა, კი ბატონო. აუ, გრილის ტაფა რომელი? თამუნა, რა გადაწყვეტე, რასაკეთე? ესე იგი, დღეს გავაკეთებთ ჩვენ სოკოს წვნიანს. კლასიკურ ვარიანტში ეს სოკოს წვნიანი კეთდება კრემით, მაგრამ რაღაც ჩვენი მოსახლეობის უმეტესის აკი არა აქვს კრემი და ნაღები, გავაკეთე. სამარხო ვარიანტი მინდა რომ გავაკეთო და ეკნება დიეტურის ნაკლები ცხიმიანის და ანუ ყველა მაყურებელს მიეცემს შესაძლებლობა რომ ეს კერძი საკუთარ სახლში გააკეთოს. წავიდეს ხეში მოკრიფოს სოკო და ინგრედიენტები. მაინდამაინც ხეში ჟულონ არ დაჭირდება. არა, ესეთი ყველასთვის ხელმისაწვდომი კერძი. გიორგი, რა გადაწყვეტეთ? გადასარევი. ჩვენ ვაკეთებთ სოკო კეცი. კეცი გააქვთ? კეცი გვაქვს. სოკო. სოკო შენ გაგდად გამოგართმევთ ბოლობო. კი ბატონო, მოდით ახლა დავიწყოთ წესების ახსნა. ნინი. აბა. ბაბი. დიახ. შებს კერცთან მიკარება ეკრძალება. აკეთებთ ყველაფერს თქვენ მათი კარნახით. თუ გამოუვალი მდგომარეობაა და მათ მოუწიათ მაგიდასთან მოსვლა, ისინი წითელ ღილაკს დაკრავენ ხელს, როგორც გიორგი ნუგეშინია. დაკრავენ ღილაკს ხელს, მოვლენ, მაგრამ რა დროსაც ისინი თქვენთან დაყოფენ, იმ დროს გაორმაგებულად ჩამოგართვევთ მე, როცა 20 წუთი გავა. ანუ თუ 1 წუთი მოვიდა შეფიშენ, ჩვენ 2 წუთი დაგაკლდება. მინიმალური დახმარება. მაქსიმალურად ეცადეთ, რომ ყურადღებით მოусმინოთ დაწყებისთანავე. ეხლა მე წამზომს ჩავრთავ, აგროჰაბის კალათებს აიღებთ ხელში. მე რო ვიტყვი, რომ წამზომი ჩართულია, თქვენ მოგაქვთ ყველა ის ინგრედიენტი, რომელსაც კარნახობთ შეფი. მოდი თერთი ყურადღებით იყავი, კარგი? რასაც გეტყვი სტატისტიკა. სამჯერ დატრიალე. მოიცა, მოიცა, ვიწყებთ უკვე? ხო, მოიცა. ქალი სამზარეულოში, ვიცით, მას შეკრული შეგენაცვალა. კარგი. მაცოთ. ნახე, ორივე თქვენ შეთანხმებულები ხო არ იყავით? ესენი მომზადებულები. აჰა, მოიცა, ჩემთვა ცოტა დიდი დრო. ის ცოტა გძელი, რაპუნცელი ვითარი ჩემთვა. მე მგონი რომ ქუსლები შეგიშლით ხელს, არა, ნუგეშია ჩვენ. ერთი წუთი გამიძახეთ. გამოცდილება გვაქვს. კა ქუსლები ცირბილის? კი ბატონო. დატრიალდით სამჯერ, 1 2 და 3. 1 2 და 3. წამზომი ჩართულია. ი! რა მომაქვს? კალათ აიღე, პირველ რიგში სოკო, სოკო გვინდა. მე? აურიე ხო. იყოს ქამაც, იყოს ხის სოკოც. კი ბატონო. 3-4 წალი დაგვიყვანეთ. ერთი რაუნდი მეკბილი ნიორი დაგჭირდება, 2-3 კბილი. კოჩა, მიაქინცი. 2-3 კბილი ნიორი. ბაბი ნიორი, ყურადღებით არ დაგაუსწეს. 2 კბილი მინდა, ბევრია, ესო თავი არ მინდოდა, კარგი იყოს. ახლა ოხრახუში აიღე. ოხრახუში რომელია? კინც რო გავს. კინც რო გავს, ვიცი. აქედან ვერ ხედავ რომელიღაცა. ორივე წამოიღე, ორივე წამოიღე და. აა, ორივე. არა მოიღო შიგა. ტარხუნა, ტარხუნა დაგაუსწეს. ტარხუნა. რამდენი თავი? თავი, ერთი კონა. ყოჩა, გაგონა, ეხლა მაცივართან მოდი, მოდი, იქურეკოფა მაცივართან. იმათ სოკო აიღე. მიქონდაც და მოსატანი და. მაცივრი, მაცივარში. დამოვიღე. ყველი მინდა? ხაჭო ყველი მინდა? კი ბატონო. და ნაღები. აი შენგენაცვალე. მაცივარში ამეხორდა, ჯოგი ხოტები გამოაღე, ერთ წუთს არა მე მგონი. ყურადღება. 5 წამი. 1 2 3 4 5. აბა ეხლა ნახეთ, შეფებო, სწორად მოიტანეს თუ არა ჩვენმა შეგირდებმა. სოკო გვინდოდა და გვაქვს, სტაფილო გვინდოდა და გვაქვს, ხახვი, ნიორი, ყველაფერი გვაქვს. არის. ფასაჩინოთ, შეხედეთ, 2 წალი ხახვი, ნიორი, 4 წალი სტაფილო. ამისთვის ირბინე შულო 1 წუთი ახლა. აბა, მარდათ. მარდათ. კი ბატონო, აგროჰაბის კალაც მე წავიღებ და ისევ თავის ადგილას დავდებ. ჩვენ გვაქვს სოკო გვაქვს. კი ბატონო. ორნაირი, ქამა. წვანილი ხო არ შემეშალა, არ დამღუპო. წვანილი გვაქვს, ტარხუნა, როგორც უთხარი, კი ბატონო. მეორე იყო რთული. ხო, ნიორი გვაქვს. ერთი თავი გვეყოფა და ოხრახუშიც გაარტყა. ოხრახუშიც გვაქვს. ყველაფერი ნიჭიერი, ნიჭიერი. აბა კი, ერთი თავი მაქვს ბოტანილი, მხოლოდ წვანილი. გაგიმართა. დიახ. თუ შეიძლება.
ეს რა არის? ეს რა? ცოტა ზედმეტობით წამოი. ჯობია მეტი იყოს შეგენაცვალი. კი ბატონო, მოკლედ. ბათალია დაკლებოს, ჯობია. სტუმრებო. მოიმარჯეთ წინსაფრები. ა, წინსაფრები. ეს შენ წინსაფარი? და სანამ უკვე გადავალთ კერძის მომზადებაზე და ათვლის წერტილს დავიწყებ, მე მინდა გიორგის კითხო თვითონ სოკოს შესახებ. როგორი ურთიერთობა გაქვს სოკოს? მე არაჩვენ, მე ახლა რომ დავინახე ეს ჩვენი ინგრედიენტი, საიდუმლო ინგრედიენტი, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ სოკოსთან ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს და ბევრი სახეობის კერძი ვიცი, რომელშიც სოკო მონაწილეობს. მაგალითად, წყეში შეიძლება გამოიჩინო, რომელი სოკო სასარგებლოა, რომელი არა. კი, რაღაც სოკოების დასახელებები ვიცი ზეპირად და ხშირად დავდივარ, ახლა შემოდგომაა და ყოველ წვიმის მოლოდინში ვარ, რომ წავიდე წყეში და დავკრიფო სოკო. ძირითადად რომელ წყეში დადიხარ ხოლმე? თიანეთში, თეთრი წყაროში, მანგლისის წყეშიც ბევრი სოკოა და ბატონო ნიკოლოზი, იმათვე უკვე კერძი მოამზადეს და რაღაცაირად ჩაეჩარა. აი, ხო და რატო ასაუბრებთ? შენ გარეშე ვერ დაიწყებე. ნუ გეშინი მე აქ. აი, ისე უბანელოს ხედა. კი ბატონო, გადავალ ახლა ნინი. ეხა შენ სოკოსთან რა ურთიერთობა გაქვს? მიყვარს სოკოს კრემსუპი, ვთვლი რომ არის ძალიან ჯანსაღი პროდუქტი და ასევე იმ ადამიანებისთვის, ვინც ხორცს არ მიირთმევს, არის ხორცის შემცვლელი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დაახლოებით იგივე ინგრედიენტებს შეიძლება იცავს და გემოთიც ცოტა მიაგავს როგორც ხორცს. ხეში რო წახვიდე იცნობ სოკოს. მიხს რა თქმა უნდა ვიცნობ, ხის სოკოს ვიცნობ და ქამასოკოს ვიცნობ. ფათაშორის მე ვცნობ. მეტი სოკო. კი, კი და ნიყვი ყველა სოკოს სოკოს თავისი შხამიანი ორეული, ხო. და მე კი, სოფოსში რო დავდიოდი რამდენიმე ჯიში. დიახ, შენგენაცვალე. აი არის ესეთი სოფელი დილიკაური. დიახ, შენგენაცვალე და იქ არის არაჩვეულებრივი ტყემ გლებთან ერთად, მაგრამ არაზრდის გაშინოდა და ნადირობდით სოკოზე. გლის. გლის. ნინი სოფელთან ურთიერთობა როგორ ფიქრობ, აპატიოსნებს ადამიანს? სოფელში ადამიანი შრომობს, იმიტომ რომ ადამიანმა თუ არის შრომა, მიწარ დაამუშავა და ის სიყვარული არ გამოიმუშავა, ხო? იცის ნებისმიერი ვაშლის ფასი. ვეთანხმები, ვეთანხმები. შრომის ფასი და ასე რომ ადამიანის წაუშ შრომის ფასი. კი, კი. და ამ ბავშვმა კენჭი რო იყაროს ხმას მისცემენ. ყურადღება. ზათხარ. წამზომი. ყურადღებით მომისმინე. ჩართულია, დავიწყე. ესე იგი, ვიწყებ ნიორით. გარჩი 2-3 კბილი ნიორი, მეტი არ ჭირდება. 2-3 კბილი. 2-3 კბილი. იმედია სწორად ვარ, ჩე ვარ ვიცი. დააჭირე, აი ეს დააჭირე, დადე. 1, 2 და 3. კაი, ეს აღარ მჭირდება, ნაგავს ჩავყარო, ეს რაც არ მჭირდება? არა, ესე ყველაფერი რომ გადავყაროთ, აღარ დაჭირო. ხო, მართალია, მართალია, მტრის ოჯახში ხო არ ვარ, ჩენგენაცვალე. საერთოდ ნიორი ადვილად რომ გაირჩეს, წინასწარ რომ წყალში ჩაალბო, ანუ საფეს პირობებში ბევრად ადვილად ირჩევა. მაგას სხვა დროს გავითვალისწინებ, ეხლა მაგისი დრო არა გვაქვს შეფ, რომ წყალში ჩავდოთ რაღაცეები. და რაც უნდა თირჩება, სპეციალ ნინიმ შემომიგზავნა ეს ნიორი. ხახვი გავწმათ. ბოლო მხარე მოვაჭრა და ზედა მხარე არ მოვაჭრა, ხო? აი ესე. ეხა ზოლი გაუკეთე. ნელანე, ნელა. არა, დანით გაუკეთე, არ გაფცქნა. დანით გაუკეთე ზოლი, ჩხილით გადმოწიე და გადმოაყოლე ყველაფერი. ამაში ჩაყარე, ნახე, აი ამაში ჩაყარე. ირჩევა? საჭყლეთში როგორც კი ჩადებ, ის რაღაც ნარჩენე დარჩება საჭყლეთში, ასე რომ ძალიან არ გადაყო ეხლა ამ ნიორს. კი. რა კარგი შეფი მყავს. ო, დიდებული. ხათ შორის მეც, იმიტომ რომ პირველად ვისწავლე, ესე იგი, ხახვის ესე მარტივად სქელი ნაწილი გადააყოლე. სისხარტე, სისხარტე არის აუცილებელი. ნიკოლოზი, ყოველ როგორც ყოველთვის ხელს გიჩვენებს. საჭაჭყლიტო, რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის ვარაფერს არ იზამს. ჭაჭყლიტე. იმან გამოაგზავნა მის საქართველოს მაქეთ. მოდი, ორი ნიურით დავიწყო. საქართველო იყო. არ მინდა. უფრო ადვილად გათხოვდები. გათხოვდა, კითხე აბა იმას. გვეჩქარებ, ნიკოლოს ნუ გვაცდენ. ნინი, მის საქართველოსა ადამიანს გათხოვებაში ეხმარება თუ არა? იცი რა არის, ეს არის ადამიანის საქმე. შეიძლება შეიძლება ტიპი არ მიაყალო. არა, ნუ გეშინია? არა, იცი ის იზღვა. ვიცი როგორც არის, ეს ისე მიდოსხელი, რომ შანსი არ არის, რომ ტიპი მივაყალო. მოემზადე დღევანდელი დღისთვის. იცი რა არის, თქვენ გადაცემას აქტიურად უყურებ, იმიტომ რომ მართლა მომწონს, არა იმიტომ რომ აქ სტუმრად ვარ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ძალიან სახალისო გადაცემა არის, სადაც ძალიან კარგი და გემოვნებიანი სტუმრები ყავთ ხოლმე. ასე რომ არ მომზადებულ ვარ, თუმცა მე ერთი პერიოდი მქონდა ესეთი გადაცემა და შეფთანაც ვიარ, რომ უფრო ამემაღლებინა ჩემი ცოდნა, მაგრამ ძირითადად იმ საჭმელს ვაკეთებ, რაც მე მიყვარს. ეს არის ძირითადად უფრო ვეგეტარიანული და ვეგანური საჭმელი, იმიტომ რომ ხორცს არ ჭამ. ანუ იდეალური მოცემულობაა. კი, კი, ეს ამიტომაც აღნიშნე, იმიტომ რომ მე ხორცის მოყვარული არ ვარ და ძირითადად მარტო თევზს ჭამ. ანუ პესკეტარიანელი ვარ. საინტერესოა. ალყა-ალყა ჭრის. კი, კი. ბოლოს წვიანი უნდა დავაბლენდეროთ, ამიტომ ფორმას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. შენ მაშინ არც გადაახო. ზეითუნისეთი დაასხე ტაფაზე. ბევრი არ გვინდა, ხო? ცოტა დავასხე. ა, ყოჩო, всё, საკმარისია. კი ბატონო. ხახვის ნაწილი. ნახევარი დავყაროთ. კი. და ახლა 1 კბილი ნიორი. ესეთ ნიორი დავუდოთ თუ დავჭიროთ? არა, დავჭიროთ, დავჭიროთ, კი. მიდი, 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 მალე, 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 მალე. გვეჩქარებ. შეგიძლიათ დახედოთ თუ ეგეც არ შეგიძლიათ? ხედავ, მე ხედავ, არა, საკმარისია ეს რაოდენობა. კიდევ მე-3-ს ხوار გავჭიროთ. კი, მე-3-ს დაამატე. ზა. ნიურის პანტანი. ახლა ჩვენ ავიღოთ ზეითუნის ზეთი.
მოდი ამას გავას თავისუფლებთ არა შემილია ესე დატურკლული როა სამზარეულო ბატონო სწორია ასუფთათ ვიმუშაოთ თან ვალაგებთ თან ვმუშაოთ კი შენგენაც დაბნეული მეჩვენება გიორგი რაღაცა ვერ წნის ვერ წქნის არა წქნის ყველა ზეითუნი ზეთი ეს არის დიდი უზარმაზარი და დაახლოებით 3-4 სუფრის კოვზი დაასხი ნიორს ვერ გათვლის 3-4 სუფრის კოვზი არ ჭირდება თვალით 1-2-3-4 ეს არის შენი 1-2-3-4-5 ეს არის 3 სუფრის კოვზი დაახლოებით მანახე რამდენია აი კიდე დაამატე მარა ასხავდა კიდე დაამატე სიბჟიბა გამობა კიდე ნელი გადმოსვლა ახამას აი ქვენო ყურეთ ზო კარგია კი ბატონო ძალიან კარგია სიგანეზე დაადი დანა ნახე აი ესე აი ესე და მუშტი დაარტყევა თხილად მაგრა ხო აი ესე ვა იჭი კარგად უნდა დაარტყა და ეს რა მაგარი რაღაც მასწავლე დაფა გაათავისუფლე და დავიწყოთ სოკოს დაჭრა ეხლა აიღეთ დაღერღილი წიწაკა პატარა აი ეს წითელი დიახ რამდენი პეშვი ეი ორი წიწკი ესე როგორს გაგიხარ გინდა ესე დააყარე ნახე ნიკოლოზ რა ვქნა აი მოაფრქვია აი ეს სო კიდე კმარია კიდე? კმარიაო, კიდე. კმარია. კმარია, მე გავიგე კმარია, თქო რა ყველაფერზე კმარიას თუ იძახი წახდენი და არა შენგენაც. კარგია, საკმარისია. მარილი, ვარდისფერი მარილი გვაქვს. ეს ვარდისფერი მარილი და ასევე პილპილი. მოატრელი უკუღმად. ა პირიქით, აი ეს თავსახურები ხადე. რამდენჯერ დავატრიალო? 1 2 3 4 5 6 ჰა არ დაგვენა არის მასწავლე მოგდა ხალი ანგარიშით მიმატება გამოკლებს იგივენაირა ზუსტად იგივენა გაჩერდი გახელს რატომ იშლი ღმერთო ჩემი მოწოდებაა რომ ხელი შეგიშალო ნამდენი 5 6 1 2 3 4 5 6 გადი აქედან 4 5 6 ბაბი სოკოზე გადავდივართ ეხლავე სასწაულოთ ძალიან მომწონს მე ჩემი შეფი სხვა შორის მინდა დაჭრა რომ ძალიან კარგი მიხსნის და პარიზში მოეწონა ბუქარესტში და მე შეიძლება ჩემი თავმდაბალი აზრი გამოვთქვა შეფის შესახებ მადლობა გადაკეპე გადაკეპე დაჭერი კი თან ხახვი არ დაგვეწვას ხო ყურადღებით ვიყოთ დაფაზე ეს მეყოფა თუ უფრო მეტი მინდა არა არა რაც გვაქვს უნდა გამოვიყენო კი ბატონო იცი რა ჯერ დავჭერი და მერე გადავკეპო კი ბატონო ცაცია ხარ კი ცაცია ვარ და ხო იცი ცაციაზე სხვანაირად არის დაჭრა და აბსოლუტურად ყველაფერი თულია იცი რა არის ხო უფრო მოუხერხებელია რა 4 5 6 როგორ გინდა 10 გადასარევი შენ დროს 10ბაი ხო კი შენ დროს უკვე მე პატარა ვარ ნინი, შე რა ნიშნები ყავდა სკოლაში? იცი რა არის, იმ საგნებში რომელიმე ძალიან მიყვარდა, კარგი ნიშნები ყავდა, უნივერსიტეტშიც კარგად წავედი, სკოლაშიც კარგად წავედი. ხო იცი, ადამიანი შვენის ნაკლები ლაპარაკი და მეტი ფაქტი. ფაქტი, ხოჩა. ჩემთანაც ჩემი ფანდაზები. სუ შაირებით გემოპარაკები. აი ეს ნახევარზე გაყავი. აჰა. და ყველა მომდევნო ესე დაჭერი. და მოათავსე გვერდზე თასი რო გაქვს. ცოტა მოზდილი, კი ბატონო. იმიტომ რომ ჩვენ ეს ჩვენი ნიურიანი ზეთი უნდა გადავურიოთ ალბათ გადავურიოთ ფეხსაც ვდებ ყველაფერი ჩადე მაშინ ამასაც გავჭრი დაახლოებით 1-5-6 ქამა გვინდა და იგივე რაოდენობის ხის სოკო არ დაჭრა აიღე უბრალოდ ესეთ დაძენზე ხის სოკო დაძენზე დაძენზე იმიტომ რომ სხვადასხვა ტექსტურა გვექნება ხის სოკოს უფრო უხეში ტექსტურა აქვს ქამას უფრო ნაზი აქვს და თერმულად რომ დამუშავდება შენ გექნება სხვადასხვანაირი ესეთი ტექსტურის თამაში მაკერ ეს რამდენი გამახსენეთ ეს 5-6 ცალი გვეყო ნიკოლოზ ამბავი გამომიტანე მან რა ხდება ნინი მოურიე აიმე დაეცა და არა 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 ეს ესე უნდა იყოს კარამელიზირებას ვაკეთებ და არ დამეწვა ნინი ნინი კი სწორად აღნიშნე კარამელიზაცია ეს ხახვის და ნიურის როგორი შაქარი უნდა ხოლმე ამ არა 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 ეს ხახვის შემთხვევაში არ უნდა შაქარი თამუნა აი კარამელიზირებული ხახვი ეს სხვა მოცემულობაა ხო ეხა არ შეიძლება კი შეიძლება შაქარიც გამოვიყენოთ კარამელიზაციის დროს ხო და უფრო მოწყობილი კი გარს უკეთებს ეხლა ჩვენ ხახვსაც უკეთდება ეხა გარსი ოღონდ აი გემოსთვის ცხიმის კი ბატონო აბა თამუნა კი ძალიან კარგი ეხა ეს ტაფაზე უნდა დავყაროთ ხახვმა თუ შეიცვალა ფერი უბრალოდ ტაფა მანახე იცი რა არის ტაფა მანახე და გეტყვი ოქროსფერ და მარა ჯერჯერება და დააცერავე ა ცოტა კიდე ცოტა კი შვენიურად ცოტა ჭირდება აუ რა სასიამოვნო პროცესია საჭმეს კეთება ძალიან კი დაგემოვნება უფრო სასიამოვნო თავარია გემრიელი უნდა იყოს დინი სოკო დავყაროთ ტაფაზე უკვე დროა კი თავიდან ბოლომდე კი სუ ბოლომდე დავყაროთ ხილათ არაუშოს და სტაფილო უნდა მივაშველოთ ეხლა გადავიდეთ ხის სოკოზე დაძენზე ხო დაძენზე ანუ იღებ სადაც ძირი აქვს და ჩვეულებრივად ესე 1 სანტიმეტრიანი აბა მიხარ აქედან მიდი დაძენზე გაკა გამოკაჩე
და ვერ შვება. აჰ, აჰ, აჰ. რას ვერ შვები? უჭი, უჭი შვება, არაფერი არ უჭი. უთხარით ბატონო გიორგი, შეფ. წინვალე მოსწავლე. ბაბი. აჰ, შენგენაც. ეხა ჩვენ გვაქვს ესეთი მოცემულობა. ეს პარიზში განათლება მიღებული. ამ ხელა უზარმაზარი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი სასტუმროს და ბრენდის შეფ ზარეული. ორა კარგია, გამიმართლა. უძრავ-მოძრავი ქონებების ფლობელი. ყავს დასაოჯახებელი. ხო, შენგენაც ვარ. ეძებთ ოჯახიშვილს, თანსაკ, ზითვიანს. ხო. დემამოსილს. ხო, შეგენაც ვარ. თუნდაც საჭმის კეთების არ ცოდნეს. ზითვი დიდი ოდენობით, ამის უსწრებს. ვეფხისტყაოსანი, ჭადრაკი და დაირა უნდა მოყვებოდეს. დაირა მაქვს საშოვნელი. შეთან არჩენი ხარ. და ჰანჩენი მო. დაირა მარკო, დაირა კიდე დაკრაც უნდა იცოდეს. რა უნდა დაირა, დაირა არის, აბარა არის. ბაბი, ეს სოკო გვეყოფა საკმარისია. გვეყოფა? აზარჩი შევედი, აბატონო. ეხლა გადადგის რაც დაგჩა სოკო გვერდზე. ნაგავი, ეცნაგავი. ეხლა ვიღებთ ტარხუნას. ტარხუნა. და ოხრახურს, ერთი და იგივე რაოდენობით ქორფა, ფოთლები. აი აბა მითხარით, ქორფა, ფოთლები რამდენი? ეს ბევრია? ეს ცოტა ბევრი. ანუ ზედა მხარე რო ავიღოთ მარტო, იქვევით უკვე გაუხეშებულია და იგივე რაოდენობით გვინდა ოხრახუში. ოხრახუში შეიძლება რომ სტრაფად დაკეპო? აი, ვეცდები. არ მინდა რომ თითიც მივაყოლო. არა, თითიც მოიყოლო არ გვინდა. ხო. მოატრიალე და მეორე მხრიდან დაიწყე დაჭრა. აა, შეხედე ყველა პირი ქიჭრის ხოლმე. რატო იმღეროებს ეხა რო გადავყაროთ ეკონო არა ეკონომიური ხარჯები. ეხა ჩვენ გვეჩქარია. იქით მეზობელს მეზობელს გავუგზავნი, გამოიყენებს რაღაცაში, გაგატან ცოტა ხანი დამელოდე, გადასარევად დავჭერი შენგენაც. ტარხუნა დააყარე სოკოს. აჰა. კი ბატონო. იგივენაირად ოხრახუში დაჭერი. ანუ ეს ტარხუნა თერმულად რო დამუშავდება, თავის ამ ეფირებს გაუშვებს სოკოში. ანუ არომატისთვის არის. ხო. სასტრაფოდ ეხა სტაფილო მივაწიოთ, ხო? თან ურიე, თან ყურადღება მიაქცია და ურიე. თავი ბოლო მოაჭერი სტაფილოს, სახეხი და სათლელი. სტაფილო უნდა გავცეთ ხათავს. აა, ეხლა ერთი წამი ამას ცოტა იმას ვიზავ, გავანთავისუფლებ. კი, თავი ბოლო მოაშორე. დანით გავფხიკოთ. ნინი, გაფხიკე დანით, არა უშავს. ხო, არ არისი. დანით გაფხიკე. დანა არასდროს წამოიღო, ესე შენს კითხო. პირიქით, შენგან იქით. აა, შენგან. კი, შენგან. არა, ესე არ დააცერავე დანა. დააცერავე? დააცერავე. დაც. ეს არა, ხომ მე უცებ განახ, უცებ განახ. ეს ხო? აჰა. აი ეს. გაგცალე, ნახევარი. ნახე, ხო, ფრჩხილები ძალიან ფრთხობა. ნუ გეშინია კი, რომელი პირიდან მითხარი? აი ეს დიდი პირი. დიდი პირი იყოს. იმას შეგიძლია ტემპერატურა აუწია უკვე, იმიტომ რომ წვენს გაუშვებს, კოდა უნდა დავაშროთ კი. დრო სხვა რა კარგავთ? არა, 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 ყველაფერი გეგმის, კი, გეგმის მიხედვით. დრო დაუნდობელია, დრო არის ერთადერთი ასაც ვერ გააჩნია. რასაც ჩვენ ვაკონტროლებთ. შენ აბა ნიკოლას წე დარდი დროის მსვლელობაზე თუ ჯერ არა? იცი რა არის? არა, იმიტომ რომ უსმენ ყველაფერი კარგად მის რაც მომწონს თამუნაში ხო არის ძალიან მშვიდი და გაწონასწორებული ადამიანი, ანუ გამარჯობა და დამარცხებაზია ეს თამაში. ნუ გეშინია, მე მიყვარს გამარჯობა. მოაბრუნე. აჰა. და ყველაფერს გავაკეთებ, რომ გამიმარჯვოთ. ეხა დავყაროთ ტაფაზე ეგ სტაფილო რაც გახეხე. აჰა. საკმარისია. ხინკალი გიყვარს? აუ, ძალიან მიყვარს ხინკალი, მაგრამ ხინკალს ანუ არ ვჭამ, იმიტომ რომ ხორცს აღარ ვჭამ. და ნუ მაქსიმუმ შევჭამო სოკოს ხინკალი, რაც ასე მიყვარს. ჩვენი ზეთი დავანახე რამდენი გვაქვს? შემახსენე ერთი. აა, მოდი ზეთი დავამატოთ ცოტა. სოკოს უყვარს საერთოდ ზეთი? კი, კი. და აა, ყოვზით ამოურიე. კიდე? კიდე? კარგი. კარგი. ეხლა ჩვენ ვიღებთ, მოურებთ ამ ზეთს. ეგრე. მარილი გვექნება დასამატებელი მაინც. კი ბატონო. მაგრამ ყველი соуსი რადგანაც გვაქვს, შესაბამისად იმ მარილს დავამატებ, როცა სოკოს ამოვიღებ. დავაგემოვნებთ რამდენად აიღოს მარილი და მეორე უკვე დავაბალანსებთ იმ ზუსტ რაოდენობას დავაყრეთ. ანუ ეხლა არ ვამატებთ ამჟამად არის. ეხლა აი ამ ზეთს ასხავ შენ ამ სოკოზე. უდანაკარგო ჩენგენეს. კი ბატონო. დედა რა კარგი. უკვე შენი. ჩემი უკვე მზად არის, შეგიძლია მიირთვა. გამოუშვი ეს ჯამი აქეთ. აქ ჩადე. აბატონო. და სოკო ამოურიე რამე მოსარებით. აჰა, არ დავაზიანო თავარი. ანუ არა აქვს პრობლემა ეს დაზიანება, ისედაც და მიჭყლეტილია, ეხლა დაჭრილი და დაძენძილი. ნახე რა ვქენი, ნახე, ეს არ დამინახოს იმან თორე გამლანძღავ საშვილიშვილოდ. ბაბი, ეხლა ვიღებთ გამოსაცხობ ლანგარს. გამოსაცხობი ლანგარი, ანუ ეს. დებთ და ერთ ფენად მინდა რომ გაშალო. აა, კარგი. არ მინდა რომ სოკოები ერთმანეთს ედებოდეს. ბაბი, ნინი იმდენ სიკეთეს აკეთებს, აგროვებს, კატებს, ძაღლებს მიყავს საშუალო ისწრებს. ხო, სხვათა შორის ძალიან უყვარს კი. შენ რამე სიკეთე გაგიკეთებია? რამდენიც გინდა? მართლა? მაგალითად. მე სახში მყავს კატა და ძაღლი და ვაღებ. თან შევდოთ ეს ღუნოში.
და გადმოიღე ეგრევე მთლიან ამოაყირა და მთხובת გიორგი გიждდება ცხოველებზე ვაიმე რა კარგია გიორგი მე და გიორგი სხვა ჩერს წაღან ფიქრობდი რომ რა კარგი არის აი წარმოიდგინე ესე სულ რა არაფერი იცოდე და ესეთი შეფი რომ კარნახობს ყოველდღე კერცებს ყოველდღე შეფი თუ კარნახობს ესე იგი შეფი შენთან არის ყოველდღე და თუ შეფი ყოველდღე შენთან არის უცოლო კაცი უცოლო კუხმრო ქალთან ესე იგი დაოჯახება გიფიქრია და არ გამოთხრა იცი რა არის შენ მიმანიშნე შენ ხო კარგი მრჩეველი ხარ შენ გენაც ვარ ბაბა ეს მიდის ერთ ფენაში ერთ ფენაზე აი ეს კარგია ძალიან ეხლა ეს მიდის ყველაფერ გუნოში კი არ მეხალი რომ ღერის არ ვიცით რატომ ასწორებული არ ქალი რომ ღერის მოგწონს როგორ არ უნდა მოგწონეს რა ენაზე ან რა რა მიმართული ქართული ქართველები ვარ გიორგი მეგრული მეგრული ვიცი ჰაშოჩელა ვიშობუსკა ონანასკანიცოდა ნანინა დანარჩეს მე რეგიმღერებ რაზე ინდივიდუალურად ამასობაში ჩვენ შეგვიძლია გამომიღე გამოვაღოთ ნე გუმელში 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 აგამაცდენ ბაბის სტრაფად მოაციებ გუმელს სტრაფად წყალი დავამატოთ და თავსაფარი დავაფაროთ ხო მითხარი რამდენი აბა უნდა დავინახო დაასხი დაასხი და მე მანახე წვნიანი უნდა იყოს კიდე დაასხნი თამამად კარგია აბა შემახედე ტიუტივებს ტიუტივებს კი კი ძალიან ბევრია ველოდებით კი ბატონ ძალიან კარგი ნინი მაგიდა მივალაგოთ და გრილის ტაფა დავდგათ ცეცხლზე ხო ხა შენ მითხარი რომელია გრილის ტაფა ზოლები აქვს ოთკუთხედია და ზოლები აქვს ეგ არის კი ამას ვასხავთ რამეს მაგას არაფერს ვასხავთ ცოტა ხანი ჩართე რომ გაცხელდება მე მიუბრუნდებით ტაფას ხო ჩართულია ნინი აბარაშვებით ესე იგი ჩვენ ახლა უნდა გავხუხოთ პური გავხუხოთ გამოუშვეს შენი დასრული ჭურჭელი დასრული ჭურჭელი ეს კი ბატონო და გადავდივართ ახლა ჩვენ სოუსზე ნახე სისუფთავის მოყარული არაფერს იმას პედანტი სახში არ გეუბნებია რო ვამ დროა შვილო აცი არა სახში არა ხო იცი მაგრამ ის ნათესავები ხო იცი ხო არის ეგეთი კლასტერი ნათესავები ვინმე кай ხო არ გამოჩენილა და ვეთქვი კითხო ბაბი ნაღები ავიღოთ ახლა ნაღები ვიზე იყვი ვიზე გიორგიზე ვეთქვი და ნახევარი ნაღების რაოდენობა ჩავასხათ ჩვენ ქვაბში ქვაბში ნახე ბაბი რატო რო გეუბნება ხომ ბულტიკ ჭირდება და გაიბნები ნახე არა ქალი უნდა ემორჩილებოდეს კაც კი მაგისტვის ახლა შენ მიიღებს საყედურს კაი გაჩერდი მე ჩვენ ხო ვერ ჩაასხი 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 აბა რას მაკეთებინა ნახევარი რასაც მომდება იმას ვაკეთებ ბევრი არ გინდა ნახევარი მინდა ბევრი ნახევარი მაგრამ ჯერ ნახევარი არ არის არ არის მიუტანე ახოს და დაანახე ეგ შეიძლება მიდი არ გადაასხა მოდი მარია ეს ახლოს არ მithქვია შეგვია ფრინდი მაცადე შანსი მომიცა დავადგა გაბი დაადგი ორიანზე ჩვენ გვინდა ოდნავ თბილი ნაღები. კი ბატონო, ეხლა ვიღებთ ჩვენ ხაჭოყველს. ხაჭოყველი ეს? კრემ ყველს, ხაჭოყველს ესე გწოდებულს. ყოვზით ამ ხაჭოყველს ვათავსებთ ჩვენ ნაღებში. სრულად? სრულად. და უნდა ჩავხეხოთ ყველი კიდე. კი ბატონო. პარმაზანი უნდა გავხეხოთ წვრილზე. წვრილი ეს არის? არა, ეს ცხვილია. აქეთ ამხარე? აი, არა. ეს? აი, ეს არის წვრილი. კარგი. მიდი, ოჩავად. ო, რა რთული ყოფილა. კიდე დაგეხმარა. არა, მეორე მხრიდან. არა, მე წამებს ვერ დავიწყე. ბაბი, ბაბი მოატრიალე, ქერქი აქვს და მეორე მხრიდან გახერხე. აი, აი ეს. მაგასაც ხომ მიხვედრა უნდა. აი ეს. მოკლედ, ჩვენ ახლა რეკლამას დაუთმობთ. დროს აქ როგორც ხედავ, მნიშვნელოვანი პროცესები იწრება და ნახოთ რა გამოვა. მე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენი შეფების დამსახურებით კერძი გემრიელი იქნება. იმის იქით უკვე მათი დამსახურებაა და მაძია გამოკიდებული. მოკლედ, დაგველოდეთ, მალე დაგიბრუნდეთ. დაბრუნდით, გეძელდება ჩვენი გადაცემა. დილით შენს ბახში ღირინე. ვისუმხები. და მიყვავილებს და რაჯო. ახოს მიდი. პირველად შენ გაგიმე. ყველი ჩაყარე. ღიმილი, ყველი ჩაყარე, ღიმილი. ჯერ საქმე. როგორც ეს ნახე, ამაურია მიდი. ისე გიორგის გული. გული ვერ გა. ვერა, ვერა. როზმარინი მოტეხე, ნახე წინ. აი, ეგ არის როზმარინი, თავი მოტეხე. აი, საკმარისია. ეხლა ეს ორივე ინგრედიენტი ჩანაყე. ზეითუნის ზეთი დაამატე. ფუნჯით უნდა ამოვიღოთ მე, ხო? მედი, მედი, მედი. არა, არა, კიდე, კიდე, ნინი, კიდე, კიდე. კიდე, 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 კიდე. და შემდეგ ავიღებთ ნინი ფუნჯს. ფუნჯი, აი, აი, მწვანე, ნახე, მწვანე, მწვანე აქეთ. აი ეს. ფუნჯი დაამპურებს ტაფას. არა, ტაფას არა, პურებს წაუსოთ. და ამ პურებს დავაწყობთ ესე სიგრძეზე. შეგიძლია დადო ხელი რო არ გაისვარო და ისე სუნი ნახე აქვს სუნი, კარგი სუნი აქვს. ძალიან. ბაბი, პილპილი უხდება ძალიან, პილპილი უხდება ძალიან ყველს. ეხლა ავიღოთ და დავახერხოთ ზემოდან პილპილი. მართო ჩემო. რამდენი დატრიალება? აი, კარგად, ისეთ გემო რო კონდეს და არომატი რო კონდეს. ნებით დაატრიალებ. 2 3 შევდივარ რა.
არ შეხვიდე. ნახე როგორ მოუნდა შესვლა, ბაბი. ამას შეფამო. მოკიდე და წამები რატო უნდა ვკარგო? ჩემი წელებიც მოუხდება იქ. ბაბი, შეგიძლია ღუმელს დახედო? დიახ. ანუ უნდა ფერი უნდა კონდეს ესეთი ოქროსფერი. არ გამოაღო თუ არ გამოაღო? არ გამოაღო, არა. უბრალოდ ოქროსფერი რო ჩანდეს სოკოზე. არ არის. ჯერ არ აკლია. მსგავსი არაფერი არ. კაია, ესე იგი კარგად მივდივართ. მოურიე, მე მინდა ახლა რომ ყველის соуსი დავსვათ გემოზე. აფა მანახე და გეტყვი როგორ დაალო. სწორად ალაგებ ყოჩახ, კარგია. და მე უნდა ამოვატრიალოთ ალბათ ხო? ამოსაღები აიღე, ნახე, ეგ არა, აი ბრტყელი რომელიც არის, ბრტყელი და დაპრესე რომ ზოლი გაიჩინოს. წვეტით არა. წვე აი ესე, კი, აი ეს, კი. ნახე ნიკოლოს დამაფასე. პრესა, ხუხა, მაგერ სუპი მაქვს. ის ოჯახში ჩეშე. ნი, ამას მიაქცია ყურადღება ბავხადოთ. როგორ ფერზეა? ოქროსფერი, სტაფილოსფერი. მოურიე და სადმე შესა შუალეთში რომ გამასინჯო ხო მარილზე? კი ბატონო. იმიტომ რომ ნაღები გვაქვს უმარილო, მაგრამ ყველები გვაქვს მარილიანი და უნდა ეს დავაბალანსო. ხელების ვარჯიშს ვაკეთებ პრაქტიკულად, რაც არ მიმარჯიშია. რაღაც გამარჯვების სუნი მსავს. გამარჯვების სუნი არ ვიცი და ნივრის სუნი მე. გამარჯვების სუნი მსავს, რომელსაც ჩემი სუპი განაპირობებს. მე მარტო ნივრის სუნი მსავს. რა გინდა ბაბილინა? გავასინჯე გიორგის მოწოს ჩემი გაკეთებული კერძი. გასინჯე. გაძინაურდი. დაანკაი. დაანკაი соуსი გვაქვს. დიტო! აროთ რა იმას არაფერი თავი არ გაიგიჟოს, ბოლოს მიხვდეს ვინ არის გამარჯვებული. ეს ნირვანა. აბა რა. გადმოვდგა ცოტახანი და ეხლა უნდა დავაბლენდეროთ. ოღონდ ცოტახანი დავაყოვნოთ. აჰა, ხო, ესეც ხელს ბლენდერში ვერ ჩავდებ. კი, არა, ესეც ხელს ვერ ჩავდებ. ეს არ დამეწვას ამას. უგეშინია? პირიქით გვინდა რომ დაიწვას, მოიბრაწოს. მოიბრაწოს. კი, მოიბრაწოს. რაც უფრო კნატუნას და ხრაფუნას. კნატუნა ხრაშნო ყოველ. ნიკოლო, შენ ხარ მსაჯი? მე კი. ой, მე დედა, ეს რა თქვი? კაკაპტი არის ცოტა. კაცინაურებს გავიმეტებდი უფრო მეც. გვიან მიხვდი სიმართლის ნაპერ. ნახე, ნახე. სოკოებს როგორც კი იქიდან ამოვიღებთ. აჰა. დავიწყებთ კეცებში ჩალაგებს. არა, სასწაული გამოდის. მოგწონს? კი, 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 დაგვაყოფილი ვარ. ესე იგი ჩვენი გემოვნებები ერთად. დაემთხვა. კი, ბატონო, ჩვენი რეცეპტორები ერთნაირად მუშაობს. გათხელდა? აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენი რეცეპტორები ერთნაირად მუშაობს. გათხელდა ჩვენი რეცეპტორები? მე მგონი არა მარტო რეცეპტორები. ბაბი. საკმარისი ამის გაცხელება, ამას კიდე ღუმელში გავაცხელებთ. ეხლა გათიშე ჩვენი გასქურა. გადმოდგი, იმიტომ რომ კიდე ცხელი იქნება და არ მიიწვას. კი ბატონო, მაშინ აი აქ დავდგებ. აჰა. აი ნიკოლოზი უროს. ეხლა ვიღებთ ჩვენ კეცებს. იყოს ეგრევე ლანგარით იყოს. კი ბატონო, ლანგრით გადავიტა. თამუნა. ამ კოზით გადაისხე იმ კოზზე. ყოველთვის აი სოკოს კრემ სუპს ან ისე სუპს რომ მივირთმევთ, რაღაცა არასასიამოვნო შეხედულების არის, რაღაცა ხალი რო აიმღრება ხოლმე ისეთი ფერის. აი რა შეგვიძლია ჩვენ რომ დავუმატოთ, რომ რაღაცა უფრო სასიამოვნო შეხედულება. შეიძლება მწვანე ფერი შევიტანოთ ჩვენ შემთხვევაში. აი რომელი მწვანილი უხდება სოკოს? აი ეგ არის გემოვნების საკითხი. მე მაგალითად კამასაც მოვახდენ. კიდე ფრეშ ტარხუნა მოვაყაროთ ზემოდან. ანუ კიდე უფრო გავამძაფროთ ჩვენი ტარხუნის არომატი. მიდი ახლა ჩაკეპე. შეფურად ჩაკეპე. აიღე. ესე? არა. ზემოდან დაადეთ. დაადეთ ხელი დანაზე, დანაზე. ესე? კუთხეში. ერთნაირად უნდა ვქნა? აკეთო აკეთო. აი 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 ესე დადე. ესე შვები? და მერე დაიწყო. აგონ წვერი არაწიო, ესე დაჭერი, აბა. აა, ესე უნდა გავყვე? მაგრამ როგორ მიყვები ესე? შემოვიდე განახო? არა, იყავი, მაგრამ დაგვაკლებენ, რა თქვინდა? ჩვენ იმრად ქენი ისე კიდე? გადაატარე კიდე? ნინი, აბა მარილზე გასინჯე? აა, წერი არაციო, ისე დაჭერია. აა, ესე უნდა გავყვე. რეგორია? ვარა, დაალაკ. გასინჯო. მოკლედ ორივემ გამოიყენა დრო. ამუნა გამოქანდა რომ დააგემოვნოს ცხელ-ცხელი სუპი და ის არ დაიწვავს. კარგია. კარგია. საკმარისია. კი, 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 კარგია. თამუნა, რა უნდა ვქნათ ხოლმე რო შუშაში, როცა ცხელ, აი მაგალითად, ეხლა რო არ გასყდეს შუშა. დაველოდოთ გაცილებას. შუშა უნდა იყოს ტემპერატურის გამძლე. ტემპერატურას უნდა უძლებდეს. მაგრამ მე აი კაფ-კაფასთან რო დუხს პირდაპირ არ ვასხავ. ყოველთვის კი, კი, უნდა დააყოვნო რო ტემპერატურა 100 გრადუსს ჩამოცდეს ბევრად. კი, არ ხდები, ნინი შენ კარგად აკეთებ. ეხლა სუჩა ასხი, კი? და დავაბლენდეროთ, ოღონ თავი დავაფაროთ. მოდი ჩვენი სოკო უკვე ამოვიღოთ, იმიტომ რომ ჩვენი ოპონენტები უკვე იქ აბლენდერებენ და რაღაც ფინალისკენ გადიან და. ის უნდა გამოვიღო? უნდა გამოვიღოთ, მოვათავსოთ გასქურაზე, რო არ დავწვათ ზედ. აღარა აი ამ მოვაფქვიოთ ჩვენი დაჭრილი. აჰა. ტარხუნა ზემოდან, ფრეშ ტარხუნა. გადაყვა ვიღაცეები ჭამას და დროს დაკარგავს მეჩი. უი, უი, გაჩერდი. ო! ფრთხილად? მოდი, მოდი სურნელი გაიგე, მოდი. სურნელი არ შველის თქვენ. მოდი, რას არ შველის, მოდი.
და კარგია. აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ აგროჰაბში ხილბოსტნეული ყოველდღიურად მოწმდება ნიტრატებზე. კარგი, გამოიღე. ხელს ვარ დავიწყო ასე შემო. ნიკოლოზმა თუ თქვა, კაია, კაია ეს. კაია. 10 წლიანი გამოცდილება. 11 წლის განმავლობაში კულინარიული დუელი ყოველთვის ცდილობს, რომ ხარისხზე ორიენტირებული იყოს და მე ძალიან მიხარია, რომ აგროჰაბი შემოგვიერთდა და ჩვენ შეგვიძლია ერთად მოვამზადოთ ჯანსაღი ინგრედიენტებით გემრიელი კერძები. ამისთვის მადლობა აგროჰაბს და მადლობა გიორგის და თამუნას ესეთი პროფესიონალიზმის. გიერთები მადლობაში. დედა მგონია რომ დავიწყე. გამოიღე შილო ამასობაში, შეიძლება გათხოვდე. კარგი, ბავი, ტარხუნა მოაყარე ზემოდან. ეხლა კარგია. ბავი, ჩვენი კეცები საჭრელ დაფაზე. კეცები აუცილებელია შროშაში შევიძინოთ კეცები ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო აი გზაზე რომ გავივლით არაჩვეულებრივი მშრომელი ხალხი რო ყიდი ძალიან საყვარლები ნამდვილად შროშაში არ ხელი არ დაიწვა ოღონდ მოვიკითხავ ჩემ მეგობრებს გაყავე ვიზუალურად სამნაწილად 1 2 გაყება გაყოფაში პრობლემაა პრობლემები გვაქვს არავითარი მაცა თანა ბრატ თანა ბრატ 1 წამი რა იქით სტრაფად სტრაფად არა ის კი მართალი ხარ შე მეზობლის ბავშვო გაუყობ შოკოლადს ისე გაყავს კონკურენტები უკვე დაწინაურდნენ საკმაოდ ფრთხილად ხელი არ დაიწყო დრომის დრო აღარ ბრუნდება დარარირირირა როგორ არის დაწინდება სამნაწილად პატარა კოზითაც იმუშავა მაცადე გადასარევად მუშაო რატო გინდა რომ დამაბნიო და თავგზა ამირი ესე იგი ნინი და თამუნა უკვე ფინიშისკენ მიდიან აი მე ჩვენ იწვის პური ცოტა ხანი შევათბოთ თან ვურიოთ და უკვე სერვერება უნდა გავაკეთოთ. მოდი უკვე გავაკეთოთ ეს სუპი არის ძალიან გემრიელი. ნინი, ცოტა ყვითელი ყვავილი დაუმატე. ყვითელი ყვავილი, აი კოუზით რომ დაგამატებინე, ცოტა კიდე მეტი და ეს ხო? კი. საკმა, ცოტა მეტი, ნინი, ხილა. ცოტა მეტი? კი, კარგია. კარგია? ყვითელი ყვავილი უხდება, ხო, თამუნა? ნინი, ესეც დაამატე. აი ეს უცხოსუნელი, ცოტა, კი, არომაც მისცემს. დაახლოებით ყვითელი ყვავილის მსგავსად. კი, ბოლოს რომ დაუმატე, აი ახლა რომ დაუმატე იმდენი. მოურიე კარგად გაიხსნა და ტემპერატურა. ყვითელი ყვავილმა ფერითაც გააპატიოსნა. კი. ახლა აიღე კოუზი. მაიცა. და სოუსი ზემოდან ჩვენი ყველის ეს დიდარი სოუსი მოასხი. კარგად ჩავაბიჟვინო, ხო? ხო, აი კარგად, რა ეს ნაპირამდე რო იყოს. მიდი. უიდე და ამას რო ადამიანი შეჭამს და იტყვის რომ სხვა კერძმა გაიმარჯვაო, ჩაწყობილია ნამდვილად. გაანაწილე სამნაწილად, ხო? კი, კი. კარგია. ისე გემრიელად ვასხავ ეს აუცილებლად. ბარაქიანად. ოფ, გაჩერდი. ბავი, შენ წინ დევს კიდე პაპრიკა, დაფქვილი. რაი? დაფქვილი პაპრიკა. ფერი მაინც მითხარე. მოციტალო. რა არის ის რა? და მაცადი. ესე შეფურათ მოაყარე ზემოდან. რა არისო და ბაბი? როგორ არ ვიცოდი. პაპრიკა, უკვე ვიცი, უკვე ყველა ვიცი. დავადგინეთ მარტივად იოლად. ა ბატონო. ა აჰა, მოლესა კიდევაც. აი, ხო მე ხარ ხარ. აი, ეხლა ჩვენი პაპრიკა და ლამაზად ესეთი ფერი მიეცი ზემოდან. ხოლო ფერის გულიზა? ხო, ფერის და პაპრიკა და ყველი ძალიან უხდება ერთმანეთს. აი ეს. შემდეგი. იყოს ცოტა ქაოსი იყოს. ა, შევიტანო სიგიჟე. სიმეტრი არ არის. სიმეტრი არ არის ყოველთვის საჭირო. ეს ქაოსიო და არა გააფრინეო. ბაბი, შეაგდე უკან ღუმელში. არ არის ხელი ეს. ეს არ არის ხელი, კი ბატონო. ეგრევე. უბრალოდ. დედა რაღაც. აიცა? არ დამეხმარა. კი ბიზა. მოდი თეფში ის დეკორი გავაკეთოთ, ხო? კი ბატონო. ყვითელი ყვავილი წამოიღე. როზმარინები წამოიღე, აი მოტეხე და აი ესე. პური უნდა დავდოთ სიგრძეზე. ამ ლამაზი მხრიდან დადე. აი ესე. ეგრე უნდა იყოს. მანამდე სოკო სუპი დავასხათ. არა, მეორე არ გინდა. სოკო სუპი. სოკო სუპს დავასხათ. გადაყობებული დიზაინს და ამასობაში დრო იწურება სტრაფად. ჩვენ უკვე მზად გვაქვს სერვირება გვაკლია უბრალოდ. ყველა მზად აქვს, თავარია სერვირება. არ დაითხო როსტებში? ყოჩი. გავწმინდა თუ დაითხო? ყოჩი, კი. მეორე კოუზი და საკმარისია. ცოტა კიდე დავამატოთ. შვენიე, საკმარისია. იქით ამხარეს დავდოთ. ეგ კი. აქეთ მხარეს. აი ესე, წერტილებად დააყარე, თეფში რომ მოვალამაზოთ და ამ წერტილებს შორის როზმარინის. ა. აი ეს. კი, კი. შვენიერი. კი, კი, კი. ზუსტად. ძალიან კარგი, ნინი. როზმარინი აიღე, გვერდზე კიდევს და ზევიდან დაადე პურს. ძვირფასო მაყურებლებო, მოკლედ დაახლოებით ჩვენ შეფებს და შეგირდებს დარჩათ 2-2 წუთი, ვინაიდან წესით 3 წუთი დარჩათ, მაგრამ რა კი გამოიყენეს ნახევარი წუთი, მეორე ნახევარი დააკლდა და ამიტომ გააბათილდა მათი თითო წუთი და 2 წუთში რომელსაც ექნება მზად იმდა. ყაჭო, აბა მაჩვენე სად არის? გე? ხილა ძალიან ხილა. აიღე ეს ჩვენი დაფა. ო, დიდებული. ყაჭო, ნინი. ყაჭო.
ჩა. აი ეს ჩვენი მწვანილები გახსენი და ლამაზად რამე დეკორაცია გამიკეთე. უბრალოდ. ხო, ეცადე რომ გარშემო გააკეთო ესეთი რაღაც ბუდესავით შექმნა და მე კეცები შიგნით რომ ჩავაწყოთ. ბაბი სიმღერას და ბანანის ჭამას და ტყეში იმას. აბა, აი ესე მემართება. გაჩერდი, აყვავდა. მერტო ეს რა მშვენიერებაა. მე განახებ ეხა როგორ უნდა კერძის გაკეთება და გაფორმება. ეს ნაბუნებრივია. აბა რა. რა თქმა უნდა. აბა რა. გაჩერდი, აქ ჩავდებ ერთ ცალს, აქ ჩავდებ მეორე ცალს. ესე. მე უკვე მილაგებაზე ვარ გადასული შემო. მე დიდი ხანია დავალაგეთ, ამაკეთებდი თამალაგებდი. სასაქმე ბაბი, არ არის შენი კერძი. შივრები ვარ. ამას დებ კუთხეში. გამოგაქ ჩვენი ლანგარი. არ დაბიწვა, ეხლა და. გამოიწეთ ბატონო ნიკოლოს. ჩემი ზვირფასი კეცები მოემზადება. კი არა და მოემართება ესე. და სტრაფად ბაბი, სტრაფად, სტრაფად, სტრაფად. დრო აღარა გვაქვს. ბაბი დაგჭა 35.3 1. არ დაბიწვა, ხო, საერთოდ აღარ დამრჩება, არის დიდი, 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 დიდი. დადე. ო დაეხმარ ერთი ხრიდან. აი ესე. ფერიზავს. რას ვერ ვიზამ? გამოდი. სტრაფა, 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 დრო აღარა გვაქვს. დაგჭა 10.3. ბაბი, მალე ბაბი. სტრაფად, სტრაფად, ესე. და მესამეც სამე დაუდე. და ჩაეტივნენ აბსოლუტურად. აპლოდისმენტები, აპლოდისმენტები. ასეა გიორგი ხოჭა. მოკლედ, ყველაზე მთავარი დაგემოვნება კულინარიულ დუელში. შეფები აგემოვნებენ, დარწმუნებული ვარ, ხა აინტერესებს როგორ მომსაცდა ეს კერძი. მოდი წნიანით დავიწყოთ. პირველ რიგში თამა უნდა სთხოვრო, მივიდეს და დააგემოვნოს საკუთარი წნიანი. აბა. ნინის მინდა კომპლიმენტი უთხრა, იმიტომ რომ ზუსტად ის შედეგი დადო, რაც ჩაფიქრებული მქონდა. არომატულია და რაღაც ქართული გემოები იგრძნობა. გიორგი გისვენ. ფერი პირველ რიგში ამ ესეთ ფერზე რო დასვით, ალბათ სტაფილოს გამოა. ქართული გემოები აქ ანუ სუნელების კვალობაზე გამოა, გამოდის და სამარხოსთვის აი უჩვეულოდ ნაზია, ძალიან გემრიელი. დიდი მადლობა. მაგრამ მე ცოტა თეთრ ღვინოს დავამატებდი. არ ვიცი თქვენ ქონათ თუ არა გამოყენებული. აი ოდნავ სიმჟავეს მისცემდა და სიმჟავე და სიმარილე გამძაფრებდა გემოს. შვენიერი. კარგი. ხას გავსმევდი. კონკურენტები არ სინჯავთ. კონკურენტები ცოტა მოგვიანებით, ახლა უკვე ვიწყებთ მეორე კერძის შეფასებას. გიორგი, მიდი. დავიწყებთ. აბა ნახე, ის დაგხვდა თუ არა, რაც შეუყვეთე. უფრო კარგია, როგორი ნაზია. მე მგონი მოსწავლემ მასწავლებელ საჯობა. აუ, კარგი. ძალიან კარგი. აბა, კარგი. მას ფაისები ნერვიულობ. აი, სოკო კეცი. თან სოკო კეცი. არა, ნიკოლოზ არა. და თან კეიბა. და თან არ არის სოკო კეცი. ესეთი რაღაცნაირი სხვანაირია. რაღაც საინტერესო ინტერპრეტაცია. მე ამაყები მართლა. სოკოს კრემბრულია? მე ხო ესეთი ასოციაცია გამიჩნდა. ძალიან კარგი კერძია. აჭა. მოგმასი მადლობა. აბა ვნახოთ ახლა. აბა ნიკო. მიდი შენ გენაცვალე, ბარაკიანა, შენ რო გიყვარს. სუბუკად. სუბუკად. დიეტურია. ძალიან დიეტ. ნიკოლოზის უფა ძალიან დიეტური იყო. დედა რა გმაყო. ჩემთვის გასაგებია. აბა, ბაბი, მიდი და დააგემოვნოთ თქვენი ჩვენი. აი, ცოტა, ნინი კავზი. კი, კი, კი. ესე იგი, პირველ რიგში ვიზუალი ნამდვილად ძალიან ლამაზია და გიუწევთ ორივეს. ხაცაც არ საქმე უნდა აღვნიშნო, რომ ნინი არის გამონაკლისი შემთხვევა, ყოველთვის იცის ხოლმე რაღაცების აღიარება და ძალიან კარგი კითხვა. არა, სიმართლე, სიმართლე. და უკაც ნამდვილად. არა, ხო იცი როგორები არიან ადამიანები ნინი შენგენაც. ეს ბარაკიანა, დედა, დედა. ბადასარები. გამოდი აქეთ. აბა, შეაფასეთ. რაც მომწონს, ორი სრულიად განსხვავებული კერძი შეექმნა სოკოსგან, იმიტომ რომ ჩემი არის უფრო სუბუქი, ბაბისი არის უფრო მეტად რომ დაგანაყრებს. ძალიან ლამაზი ვიზუალი არის და გემოს რაც შეეხება გილოცავთ ბაბი გიორგი, ნამდვილად შესანიშნავი კერძი არის, შედგა, ძალიან გემრიელია და სიამოვნებით მივირთმევდი ამ კერძს. ყოველდღე თუ არა, კვირაში რამოდენიმე დღე მაინც აუცილებლად. დაგხვდით შენ გენაცვალე, მოდი გავაკეთებ ხოლმე ამიერი. ჩემ ცოლში დამპატირე ამ კერძს. მოკლედ, დიდი მადლობა შეფებს, ასეთი არაჩვეულებრივი რეცეპტის გაზიარებისთვის. არის პატარა საქმე. ორივე ის დატვირთვაგ და თავისი შინარზე, თავისი მირთმევის დრო.
შესაბამისად დავიწყებთ ხოლმე ნინის სუპით და დავამთავრებთ. გადავთხოვე ბაბის კერძო. კრემბრულეთის სოკოსა. ბაბი, ნახე როგორ საჩუქარს გატანს სახლში. მერთა რომელი სოსისებს, ღვინოს, სიმადლობა. იგივე ნინის. დიდი მადლობა. გიჟდები აგროჰაბის პროდუქციაზე. აგროჰაბის ახალი და ძალიან გემრიელი მიმართულებაა. ხორც პროდუქტები, სოსისებისა და ძეხვეულების უამრავი სახეობა მზადდება ადგილზე, დაღზე განთავსებული უმაღლესი ხარისხის ახალი ხორცისგან ყოველგვარი მავნე დანამატების გარეშე. პროდუქტი პირდაპირ მომხმარებლის თვალწინ მზადდება და თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ის ძეხვი და სოსისი, რომელსაც ყიდულობთ, როგორ ამზადებენ თქვენს თვალწინ. ნიკოლოზ, შენ აღნიშნე, რომ ნიტრატებზე მოწმდება პროდუქციაო, რომელიც ძალიან მომხიბლა, იმიტომ რომ იშვიათი არის პროდუქტი, რომელიც ამდენად 100% ჯამთელი იქნება, რომ ნიტრატებზეც ამოწმებენ და უმაგრესი არის აგროხაბს დიდი კომპლიმენტი. ბაბი, თუ მომცემს გაგზელების საშუალება და დანაყდება როდესმე, მე შემიძლია ვთქვა, მოკლედ, მოლოდინი გულწრფელად რო ვთქვა, ზვირფას ტელემაყურებელი უფრო მეტი იყო. იმიტომ რომ ორივე კერცთან და ალბათ გულისიღრმეში თვითონ შეფებიც დამეთანხმებიან, აქ მომეჩვენა გადაჭარბება ცოტა. რისი, აბა, აბა. სოუსის, რომელიც ეძალება უფრო მეტი, ან შეიძლება დრო დააკლდა ქუმელში, რომ გამომცხარი იყო და სოკო მინიმალურია. ყოველ შემთხვევაში აქ არის გზნობა, სოკო დომინანტი არ არის. კი ბატონო. ყველაფერი რატო ის ამადამი. აქ შემთხვევაში იქ თუ მეტი მომეჩვენა, აქ დამაკლდა. რაღაცა განცდა იმისა, რომ სასარგებლოა ნამდვილად არის, მაგრამ აი რაღაცა აკლია. ეს რაღაცა არავითარ შემთხვევაში მარილი არ არის. ეს შეიძლება რაღაც წვანილი იყოს, ეს შეიძლება სიმჟავე აი მომენტია გემოვნების ამბავის არის ამბავები, მაგრამ ამ გადაცემაში ამიტომ მე ახლა ჩემთვის ესე ვერ ჩამოვყალიბდი. გაიმარჯო მეგობრობა. აქ მეტი იყო, იქ ნაკლები და ბალანსი გავაკეთოთ. როგორ გავაკეთოთ ბალანსი? მეგობრობამ კაი. არა, არ შეიძლება. მე ახალი ფორმატის პირველ გადაცემაზე ვთქვი, რომ არ შეიძლება რომ ერთმა გაიმარჯოს და მეორე არ გაიმარჯოს. მოდი კენჭი ვყაროთ. აბა. და კენჭის ხრამ განსაზღვროს. იღბალი მე არ ამაკ და გადაეცემაში პირდა. არა. შეფებს ხო მოვიდნენ ჩემთან? აუ, რა საინტერესო დუელი გამოგვივიდა. ერთ ხელში დევს პატარა ყვავილი, ეს იყოს დამარცხების ყვავილი, მეორე ხელში დევს თეთრი ყვავილი. ამის მიხედვით გადავწყვიტოთ უბრალოდ სიმბოლურად არ გამოვიდეს, წაგება მოგება და გადაცემას უფრო მეტი ინტერესი შეემატება. ერთი წუთი მინდა მოსმენა ისედაც ვიცი. კარგი, ღვლია. აბა ჰე, დაჩერდი გოგოჩა. აბა რომელი? ჩემს კი რომელიც არის ალბათ. მართალი ყოფილი. დაგულებთ. თამუნამ გაიმარჯვა. ეს არის ჩემი აზრით, ეს არ არის ცოლი. განწმუნებული ვარ, ჩვენი გოგონები უფრო მეც იმუშავებენ, რომ დაოჯახდებიან. ჭამა ხო კიდე და ვერაფერს. მეორე ნახევრებთან ერთად. მოვლენ და გამოვიდეთ. საოცარი შეფები ყავს, აქ ორივე გამარჯვებულია, იმიტომ რომ დიდი პატივი იყო, რომ შეფებთან ერთად. ეს შორის არის კონკურსი, თორე ისინი პარიზში დალოცავ კულინარიის ღმერთმა. მოკლედ, ცირფასო ტელემაყურებლებო, აქ თამუნამ გაიმარჯვა, რა ბაბი გაიმარჯებს, ამისენა ბიჭი იყო. გემშვიდობები ზუსტად ერთი კვირით. კარგად ძამდებოდეთ, დახვამთ. კარგად.